ხობის კულტურის სახლში ანიმაციური ფილმების ფესტივალი ექოთოფუზი გაიმართა. მოსწავლე ახალგაზრდობის ცენტრის წევრებმა პროფესიონალ ანიმატორებთან ერთად ანიმაციური ფილმის შექმნაზე იმუშავეს. პროექტის ფარგლებში შექმნილი ერთწუთიანი ფილმით ისინი მონაწილეობას ბათუმის საერთაშორისო ფილმების ფესტივალში მიიღებენ. ფესტივალი საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტროსა და ხობის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი თვითმართველობის მხარდაჭერით ეწყობა. საქართველოს რეგიონებში ანიმაციის განვითარების ფონდის ორგანიზებით ყოველწლიურად ტარდება ანიმაციური ფილმების ფესტივალი ექოთოფუზი. ფესტივალის ფარგლებში პროფესიონალი ანიმატორები ატარებენ ვორკშოპებს, იმართება ქუჩის მსვლელობა ბარამბან შოუ. გარდა ამისა ტარდება წამახალისებელი ვიქტორინები თემაზე ქართული ანიმაციის ისტორია. გამარჯვებულები ჯილდოვდებიან ფესტივალის პრიზებით. ასევე ეწყობა საუკეთესო უცხოური და ქართული საბავშვო ანიმაციური ფილმების ჩვენება. ქართულ ფილმებს ავტორები მაყურებელს თავად წარუდგენენ. ჩვენ ვართ ანიმაციის განვითარების ფონდის წარმომადგენლები. ფონდი დაარსდა 2007 წელს და უკვე 10 წელია ფუნქციონირებს. მას აქვს სხვადასხვა პროექტები ქართული ანიმაციის განვითარებისა და პოპულარიზაციის მიზნით და ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პროექტი არის ეკოთოფუზი, რომლის ფარგლებშიც ვიმყოფებით სწორედ ახლა ხობში. ეს არის ჩვენი მთავარი საერთაშორისო ანიმაციური ფილმების ფესტივალ თოფუზის, ასე ვთქვათ, გამოძახილი ექოები, რომლებიც იმართება სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში საქართველოს მასშტაბით. დღეს ვეწვიეთ ხობს, იმართება ვორკშოპი ანიმაციაში, სადაც წინასწარ შერჩეული ბავშვები, რომელსაც აქვთ ხატვის ნიჭი, შექმნიან ერთწუთიან ანიმაციურ ფილმს, რომელიც შემდეგ გაემგზავრება ჩვენს მთავარ ფესტივალზე თოფუზზე. ის იმართება ოქტომბრის თვეში ყოველთვის, პირველიდან 6 ოქტომბრის ჩათვლით არის წელს და ეს ფილმი მიიღებს საკონკურსო კატეგორიაში მონაწილეობას. კატეგორიას ჰქვია ეკოთოფუზის ფარგლებში შექმნილი საუკეთესო ანიმაციური კლიპი. ამ კატეგორიაში სხვადასხვა მუნიციპალიტეტების კლიპები მონაწილეობენ. შემდეგ გამოვლინდება გამარჯვებული. ღონისძიებაზე, რა თქმა უნდა, მოწვეულები იქნებიან ყველა მუნიციპალიტეტებიდან წარმომადგენლები, რომლებიც ეკოთოფუზზე არიან ჩართულები. და მიხარია ძალიან ხობში რომ ვართ, უსურვოთ წარმატებას ბავშვებს და შევხვდებით ბათუმში ოქტომბრის თვეში. თოფუზი ექოხობის მუნიციპალიტეტში უკვე ათეული წელია მიმდინარეობს და ეს იმდენად შეისწავლა მუნიციპალიტეტის თითქმის ყოველწლიურობას, რომ ჩვენი ბავშვები ერთგვარად ფიქრობენ, თუ როდის დადგება ისევ დღე, როდესაც თოფუზი ექოს ფარგლებში ისინი მონაწილეობას მიიღებენ ანიმაციური ფილმების შექმნაში. დღესაც მორიგით ღია თოფუზი ეკოს ჩართულობით და კარგია, რომ კულტურის სამინისტრო აღნიშნულ პროექტს ასე ძალიან უჭერს მხარს და მის ტრადიციულობას ინარჩუნებს. ჩვენი ბავშვები შემოქმედებითად უდგებიან აღნიშნულ პროექტს და ვფიქრობთ, წელსაც თავიანთ ნახატებს მნიშვნელოვნად გააუმჯობესებენ და ამ პრაქტიკას კიდევ ერთხელ დანერგავენ ყოველდღიურ საქმიანობაში, როდესაც ისინი უახლოვდებიან ნახატს და ფიქრობენ შექმნან ახალი პერსონაჟი. მე მიიღე მონაწილეობა ფილმების ფესტივალში ეკოთოფუზი და ძალიან მომწონა ანიმაციების შექმნის პროცესი, ასევე ვატარებ ამ საქმიანობის გაგრძელებას. ანიმაციური ფილმების ფესტივალი ეკოთოფუზი ანიმაციის განვითარების ფონდისა და პერსონაჟის ორგანიზებით გაიმართა.